თეთრშია თაკო მელიქიშვილი და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ახლა მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი, უნიჭერესი და ყველა თაობისთვის საყვარელი მომღერალი, განსხვავებული ხმა, განსხვავებული ტემბრი, ვიზუალი მომღერალი, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს, ლეგენდარული ანსამბლ ივერიას წევრი, მანანა თოდაძე. გესტუმრა. როგორ ხარ მანანა? დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მიხარია ის რომ მოკლედ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ და ის რომ ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ. აჰა. მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო, ნამდვილად მიხარია რომ მომიწვიეთ აკო. ვაქტიურობთ მოკლედ და კარგია. ძალიან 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 ვაქტიურობ. მე ვარ ყველა ვიცნობს რომ ვარ ძალიან დაუწყნარებელი ხალი, სულ ძიებაში ვარ, სულ ახალი მინდა რაღაცა შეექვნა, ახალი გავაკეთო, მაგრამ მე დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან ძველი ძველი სიმღერა, რომელიც არ ქონდა არავის მოსმენილი თაკო. ჩვენ ამ სიმღერაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, აუცილებლად დავაპრემიერებთ, თუმცა პირველ რიგში მე მინდა ერთად შევაჯამოთ 2019 წელი. აი მოდის ახალი 2020 წელი, რაღა დარჩა ხო 26 დღე თუ არ ვსტები და რამდენად წარმატებული წელი იყო მანანა შენთვის 2019 წელი, ან რითი იყო გამორჩეული და განსაკუთრებული, რა მოხდა ისეთი რაც შეგვიძლია თუნდაც პირდაპირ ეთერში ახლა აღვნიშნოთ? ძალიან საინტერესო შეკითხვა თაკო, იმაშია საქმე რომ დილას თვალს რო ახელ, ჯამრთელი რო ხარ და ცოცხალი რო ხარ, უკვე უფალს მადლობა უნდა უთხრათ. ყველაფრის ის მადლობელი ვარ მე უფლის, შვილები კარგად არიან ჯამრთელად, ახლობლები, მეგობრები, უკვე ყველა რო კარგად არის და ჯამრთელად არის, ამაზე ბედნიერება მე მგონი არაფერი არ არის. რაც შეეხება მთლიანად რეზიუმეს ამ წლის მანძილზე, მე კმაყოფილი ვარ იმით, რომ სამი ახალი სიმღერა გამომივიდა წელს. ეს არის რიგით მესამე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, ხო? ხო, მესამეა, უკვე მესამე. და მე ვაგრძელებ და გავაგრძელებ აუცილებლად კიდევ ახალ-ახალი სიმღერების მიწოდებას. თან იცი, საქმე იმაშია, რომ ძველი სიმღერები იმდენად აქტუალური და იმდენად ლამაზი სიმღერებია, მე ვცდილობ აი ძველი სიმღერები ამოვიყო ბებიას იმიდან. კი. რაკუია ზარდახშიდან და გავაახლო, იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ ახალმა თაობამაც მოისმინოს, შეიყვაროს, იმიტომ რომ ეხა ცოტა რთულია სიმღერის პოვნა, კარგი სიმღერის პოვნა, კარგი სიმღერის მოძიება. ძირითადად კი გეთახვები სოფლიოს მასშტაბით არის რომ აი რაღაცა ძველ სიმღერების განახლება ხდება, მაგრამ შიგადაში ხმების წყალობით ხდება რომ იწერება კარგი სიმღერები და მე მინდა რომ ძველ სიმღერებს ახალი ინტერპრეტაციით რა ესა შევფუთო და ლამაზად წარმოვაჩინო რომ ახალგაზრდობამაც შეიყვაროს ახალმა თაობამაც. და იმ თაობას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომელსაც უყვარდა, ახსოვს დღესაც ხომასია. მე ბედნიერი ვარ იმით რომ ესე იგი წლებია მოვდივარ, რაც არ მიმღერია თაკო, რა სიმღერაც არ მიმღერია, ყველა სიმღერა გახიტდა და ყველა სიმღერა პოპულარულია დღემდე, წლები რომ მოდის და ეს უკვე იმას ნიშნავს რომ ესე იგი მართლა კარგია. და იცი რა მაინტერესებს, აი როგორც აღნიშნე, მე დაგეთახმები, ყველა ის სიმღერა რომელიც ჩვენს რეპერტუარში არის, ძირითადად აი გამოსული არ არის უკვე ჰიტია. აი ამის წინასწარი გათვლა ხდება ხოლმე თუ ეს უბრალოდ ასე ვთქვი დამთხევა? ხო არის რომ შეიძლება რაღაცა გარკვეული სტავკები რაღაც სიმღერაზე მომღერალმა გააკეთოს, მაგრამ არ მოხდეს ისე, ხო, როგორც გათვლილი გაქვს. აი შენ შემთხვევაში ანუ ძირითადად 100%-დან 99% თქვა ჰიტია. და როგორ ხდება, ანუ ეს რაღაცა გარკვეული ნიჭი გაქვს და წინასწარ ხდები რომ ეს ის სიმღერა იქნება და ამას მას ამიიღებს, აი შენ შემთხვევაში როგორ არის? ანუ იცი როგორ არის თაკო, ჯერ ერთი მე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ტექსტს. ტექსტიდან გამომდინე, ტექსტს აქვს ძალიან დიდი დატვირთვა. რასაკვირველია, მელოდია აუცილებელია, მაგრამ ტექსტიდან გამომდინარე იქმნება სიმღერა საერთოდ. როდესაც ტექსტს გადავხედავ, თუ ის ჩემია, თუ იმას გავითავისებ მე და გავატარებ ჩემს სულში და მივიღებ ახლოს, მე ვიცი რომ ის სიმღერა აუცილებლად მოიგებს.